ვთქვათ იმისა, რომ გვაქვს რამოდენიმე შემთხვევა არაკეთილ სინდისიერი ქმედების ზოგიერთი ცალკე აღებული კომპანიის, რომელიც ამ რთულ პერიოდში ცდილობს რაღაც დამატებითი სარგებელი და მოგებები უზრუნველყოს თავი ამთავისთვის. გარდა ამისა, ჩვენს ბიზნესში არის ბევრი სამაგალითო შემთხვევაც, როდესაც სოციალური პასუხისმგებლობა და სოლიდარობა მოქალაქესთან და სახელმწიფოსთან ერთად უკვე კონკრეტულ ნაბიჯებში გადაიზარდა. ამისთვის შეიქმნება კონკრეტული პლატფორმა, რომელსაც უხელმძღვანელებს ბიზნეს ომბუდსმენი. დღეს ეს შეხვედრა იქნება და ეს იქნება ის პლატფორმა, რომელზეც ბიზნესი სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე უკვე იმ თხოვნების რაოდენობა იზრდება, რომელსაც მოგვართავენ როგორც აქ ადმინისტრაციაში, ასევე მერიაში, ასევე კონკრეტულ სამინისტროებში. შეიქმნება ეს პლატფორმა, სადაც ეს თანამშრომლობა იქნება უფრო ეფექტური და პირველ რიგში ამ თანამშრომლობის მიზანი გახლავთ ჩვენს მოქალაქეებთან ერთად, რაც შეიძლება სწრაფად და ნაკლები ზიანი დავძლიოთ ეს გამოწვევა და ეს კრიზისი. დარწმუნებული ვარ, ასეც მოხდება. მიხეილ დაუშულს დაევალება, რომ იყოს ასეთი შეასრულოს პლატფორმის და ჰაბის როლი იმისთვის, რომ ეს თანამშრომლობა იყოს კიდევ უფრო ეფექტური.